იმ ეპიზოდში სადაც განვიხილე ჯონი ოლკერი Black Label-ი, დავსვე ესეთი კითხვა თუ რის ნახვა გსურდათ დღევანდელ ეპიზოდში. Am კითხვაზე პასუხი უნდა გაგეცათ კომენტარებში და შემდეგ იმ კომენტარიდან ამოვარჩევდი, რას უფრო მეტი ხმა იქნებოდა, ანუ კითხვა მდგომარეობდა შემდეგში, რომ უნდა აგერჩიათ გამეკეთებინა დღევანდელი ეპიზოდი რომის შესახებ თუ ჩამეწერა ვიდეო ჩემი პირველი ვისკის შესახებ. ძალიან ბევრი გამოხმაურება მოყვა ამ ვიდეოს, როგორც YouTube, ისე Facebook კომენტარებში, რასაც ყველას ძალიან დიდ მადლობას გიხდით. თუმცა აი ამ კითხვაზე პასუხი ბევრს არ დაუწერია, სულ 6 ადამიანმა დაწერა, თუ ხიად, რის ამოგითხრათ შესაძლებელი იყო ამ პასუხიდან. და ხმები გაიყო 3-3-ზე, მოკლედ 3 ხმა რომსა, 3 ხმა ჩემ პირველ ვისკის. ამიტომ გადაწყვიტე, რომ ვთქვათ, ამ გამოკითხვაში გამარჯვებული გამომევლინა ტრადიციული გზით, ანუ მონეტის აღდებით. ამის გამოვიყენებ ქართულ ლარს. მოკლედ ნომინალის მხარე იქნება ვისკი, ხოლო გერბის მხარე იქნება რომი. შესაბამისად, რომელიც დაჭდება, სწორედ ის იქნება დღევანდელი ეპიზოდის მთავარი თემაც. დავაბდოთ. არის ნომინალის მხარე. შესაბამისად, დღევანდელი ეპიზოდის თემა იქნება ვისკი, ანუ ჩემი პირველი ვისკი. გამარჯობა. ეს დისტილერია, მე კი გიოგინადარია ვარ დისტილერიის შემქმნელი. ვინც პირველად გვიყურებს, იმათ შევახსენებ, რომ დისტილერია ეს არის YouTube არხი, სადაც მიმოხილვა სხვადასხვა ტიპის ალკოჰოლურ სასმელებს, საუბრობ მათ შესახებ და ასე შემდეგ. მანამდე სანამ გადავალთ უშუალოდ ეპიზოდზე და ჩემი პირველი ვისკის განხილვაზე, გთხოვთ რომ გამოიწეროთ YouTube არხი, ასევე გამოწერის ხილაკის გვერდით არსებულ ზარის ნიშანსაც დააჭიროთ და ასევე გამოყვეთ სხვადასხვა სოციალურ არხებში, რომელთა ფორმულებს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. არც მეტი და არც ნაკლები, ჩემთვის პირველი ვისკი იყო J&B Rare. ეს არის შოტლანდიური blend ვისკი, რომელიც ეს თქო გაცნობიერებლად მახსოვს რომ დავლია და როცა ვსვამდი ვიცოდი რომ ეს იყო ვისკის შესაძლოა, მანამდეც დამილევია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ჩემს მეხსიერებას არ შემორჩა. ამიტომ ყოველთვის მივიჩნეო რომ ჩემი პირველი ვისკი ეს იყო J&B Rare. ეს მოხდა დაახლოებით მე-11 კლასში, თუ ზუსტად მახსოვს, ვიზა ჩემს სტუმრობდი და მას ჰქონდა სახში მაშინ ეს ვისკი და გავსინჯე. შეიძლება ითქვას რომ სწორედ ამ დღეს ჩაეყარა თქო ჩემს ამ ინტერესს საფუძველი. მახსოვს რომ მაშინ ეს ვისკი დავლია ჩვეულებრივად ოთახის ტემპერატურაზე და ყინულის გარეშე ისე უბრალოდ ჩიქარში ჩამოვისხე დავლია და ისე მომეწონა ეს თქო ეს არომატი და გემოები, რომ მეგონა რომ ჩემი პირველი აღმოჩენა იყო, რა თქმა უნდა, პირველი მე მივხვდი, რომ ასე ჩვეულებრივად ოთახის ტემპერატურაზე უნდა დაგელია ეს ვისკი და არა ცივ მდგომარეობაში, იცით რომ ასე ვთქვათ, ადამიანები სხვადასხვა მდგომარეობაში მოიხმარენ სასმელებს ყინულთან ერთად, ასე ვთქვათ, გაციებულს და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, ვისაც როგორც უნდა ის უნდა მოიხმაროს ვისკი, მაგრამ ასე ვთქვათ, მე მაშინ დავлеვია ჩვეულებრივად ოთახის ტემპერატურაზე, ეს ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, თბილ მდგომარეობაში და მომეწონა, იმიტომ რომ არომატები საკმაოდ წამოვიდა. ეს ხო ჩემი პირველი ეს ვთქვათ მეხსიერება გონებაში შემორჩა და მას შემდეგ უკვე ყოველთვის ცდილობდი რომ სადაც შემხდებოდა ვისკი, ყველგან გამესინჯა სხვადასხვა ვისკები. შემდეგ იყო თვალსები გრანცი, მერე გლენფიდიხი იყო მე მგონი 12 წლიანი და ესე შემდეგ. მოკლედ გრძელდებოდა რაღაცა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა დროის მონაკვეთების შუალედებით, მაგრამ ესე მაგემოვნებდი და ესე დაიწყო ჩემი მოგზაურობაც ამ სამყაროში. მოდით ახლა საკუთარ თავზე საუბრით თავი ვარ მოგაწყინოთ. გადავალ პირდაპირ J&B-ს განხილვამდე და სანამ უშუალოდ განხილვას დავიწყებ, მინდა მადლობა გადავხადო დიაჯეოს ქართულ წარმომადგენლობას, დიაჯეოს ბრენდ ამბასადორებს იმისთვის, რომ მომაწოდეს ეს ჩვენიერი ვისკი J&B Rare. ეს არის ჩემთვის პირველი ვისკი და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომეცა შესაძლებლობა განვიხილოთ თქვენს წინაშე ეს ვისკი და ასე ვთქვათ, შევეხოთ ჩემს პირველ გამოცდილებას ვისკისთან. და მოდით დავიწყოთ პირდაპირ ვთქვათ J&B-ზე საუბარი. ეხლა მოკლედ მოგიყვებთ ისტორიას J&B-ის შესახებ. J&B იშიფრება როგორც ჯუსტერინი and Brooks და მისი ისტორია უკავშირდება მოკლედ იტალიელ მეწარმეს ჯაკომო ჯუსტერინის, რომელიც იტალიიდან ინგლისში ჩამოყვა თავის საყვარელ ადამიანს. ეს სიყვარული წარმატებით არ დასრულდა, მაგრამ სანაცვლოდ მან გაიცნო ინგლისში ვთქვათ მისი მომავალი ბიზნეს პარტნიორი, ეს იყო კვარად ჯონსონი, რომელთან ერთადაც დააარსა კომპანია Johnson & Justerini 1759 წელს. ანუ საკმაოდ ძველი კომპანიაა. მათ თავიდან ასე ვთქვათ, მათი საქმიანობა იყო, რომ ასე ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნიდან შემოხვდა ღვინო, სხვადასხვა სასმელები, ასევე ადგილობრივი ასე ვთქვათ, ბრიტანული სასმელების გადაყიდვას ეწეოდნენ, შეყიდნენ და 1750 წელსვე უკვე მათ მეფისგან მიიღეს ასე ვთქვათ, ოფიციალური უფლება, რომ ასე ვთქვათ, ყოფილიყვნენ ოფიციალური მიმწოდებლები სამეფო ოჯახისა და ასე ვთქვათ, დაიწყეს განვითარება.
ჯუსტერინის მალევე მოწყინდა ეს ბიზნესი, როგორც ჩანს, დაბრუნდა თავის სამშობლოში და თვლიანი თავისი წილი მიყიდა თავის პარტნიორს ჯონსონს და უკვე 1831 წელს ჯონსონის ოჯახმა მიკაკიდა ეს ბიზნესი ბრუქსზე და ბრუქსმა დაარქვა ასე ვთქვათ ჯუსტერინი and ბრუქს, ანუ ეს პირველი დამაარსებლის გვარი თავიდან და შემდეგ მისი გვარი და ესე დაარჩა დღემდე. ამის შემდეგ ეს კომპანია კიდევ ბევრჯერ გაიყიდა და სხვადასხვა ადამიანებისა და სხვადასხვა კომპანიების ხელში გადავიდა. ეს ჩვეულებრივ კომერციული ბრენდი არის, ეს არ უნდა გავაუწყდეს და კონკრეტულად ეს ვისკი J&B Rare შეიქმნა 1929 წელს, ანუ ძალიან ასე ვთქვათ ახლოს იმ პერიოდთან, როდესაც უკვე სრულდებოდა ამერიკაში ეს ვთქვათ ეს შალი კანონის პერიოდი. ციტრო ამერიკაში ეს ვთქვათ 1933 წლამდე შალი კანონი მოქმედებდა და შესაბამისად ოფიციალურად და ლეგალურად სასმელის გაყიდვა შეუძლებელი იყო. ამას ძალიან ბევრი დისტილერია შეეწირა იმ პერიოდში, განსაკუთრებით ირლანდიის ბაზარი დაზარალდა, მაგრამ ეს სხვა საკითხი არის. და მოკლედ J&B-მაც ეს ვთქვათ 1929 წელს უკვე შექმნა ეს ვისკი, თლიანად მოარგო ასე ვთქვათ ეს გემონური თვისებები ამერიკის ბაზარს და გამოყენებული არის ამ ასე ვთქვათ ამ ბლენდში 42 ვისკი. აქ არის single malt-ები, grain ვისკები და ასე მოკლედ თლიანი ბუკეტი არის შოტლანდიური ვისკებისა. არის შოტლანდიური ვისკების ბლენდი, მზადდება შოტლანდიაში, ბოთლში ჩამოსხმული შოტლანდიაში, თუმცა კომპანიის ასე ვთქვათ სათავე მდებარეობს ლონდონში. და ითვლება ერთ-ერთ პირველ კომერციულ ბლენდ ვისკით. მოდით ახლა უკვე პირავით გადავიდეთ დეგუსტაციაზე და გავიხსენოთ ჩემი პირველი ვისკის გემო. მას შემდეგ ასე ვთქვათ ხშირად ვსვამთ ამ ვისკის მოგატყუეთ, რაღაცა დრო გამოშვებით ხდება ხოლმე და მიწევს დალევა, მაგრამ ეს ხშირი მოხმარებელი არა ვარ ახლა ამ ვისკის, თუმცა ჩემთვის პირველი ვისკი იყო რა თქმა უნდა და ამიტომ ნიშნულობს ყოველთვის. სადეგუსტაციოდ ისეთ სტანდარტულ ჭიქას გამოვიყენებ. მოკლედ ეს ისეთი ვისკი არის, რომელსაც როგორც წესი არ ახსენებენ ხოლმე, ასე ვთქვათ, არ ახსენდებათ ხოლმე ეს ვისკი, როდესაც საუბრობენ სტანდარტულ ბლენდ ვისკებზე, რომელიც ყველა შეიძლება სხვადასხვა ვისკი გაახსენდეს, კრანცი, ჯონ უოკერი, რედ ლეიბლი და ასე შემდეგ, მაგრამ აი J&B როგორც წესი არ ახსენდებათ ხოლმე. მე რა თქმა უნდა ყოველთვის მახსოვს ახლა, იმიტომ პერსონალური ისტორია მაკავშირებს მასთან. მოდით ახლა პირდაპირ დავიწყებ უკვე. ფერს ახლა ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მოდი მაინც შევხედოთ ასე ვთქვათ თეთრი გაღალდის ფონზე და კლასიკურად როგორც ვაკეთებთ ხოლმე. აქ გამოყენებული რა თქმა უნდა არის შეფერილობისთვის კარამელი, მაგრამ არა იმ დოზით, როგორც დავშოთ სხვა ბლენდ ვისკებში არის ხოლმე, ძალიან ღია შეფერილობა აქვს მიუხედავად ამისა, ანუ ახლოს არის ბუნებრივ შეფერილობასთან. თუმცა ვისკი არ უნდა დავაუწყდეს, რომ არის ბლენდ ვისკი ასაკის მითითების გარეშე, ამიტომ ამაში აბსოლუტური უმრავლესობა ვისკებისა იქნება 4 წლის ალბათ და შესაბამისად რაღაცა შეიძლება ძალიან მცირე რაოდენობის ვისკი იყოს, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება ცოტა დიდი ხნით 10-12 წლით არის დაძველებული, შეიძლება უფრო მეტითაც, მაგრამ მე ეჭვება და ამიტომ მოკლედ ეს შეფერილობაც ცოტა არაბუნებრივი არის ასეთი ტიპის ვისკისთვის, მაგრამ კარამელი ცოტა ეხმარება რა თქმა უნდა შეფერილობაში. გემოზე ეს ასე ვთქვათ არ მოქმედებს. მოდით ახლა გადავიდეთ უკვე პირდაპირ ასე ვთქვათ არომატებზე. ეს არის დაბალანსებული ვისკი, ბლენდი არის, 42 ვისკი არის და მის ბლენდ მასტერები ასე ვთქვათ ცდილობენ რომ მოდივით ეს ვთქვათ სტანდარტში ჩაჯდეს. რა თქმა უნდა ალბათ პირველი J&B Rare-ისგან განსხვავდება დღევანდელი J&B Rare-ი, მაშინ სხვადასხვა კასრებს იყენებენ სხვადასხვა დისტილერიები. დღეს კასრების არჩევანი უფრო ფართო არის და მეტად უფრო გააფართოვეს ეს არჩევანი და კიდევ ცდილობენ რომ ახალი კასრები მოიძიონ იმისთვის რომ მეტი კომპლექსურობა და მეტი სხვადასხვა არომატები შემოიტანონ ვისკებში და ალბათ აქაც ეს გავლენა იქნება. არ ვიცი ხა ეს პირველი არ გამისინჯავს. ეხლა რა თქმა უნდა არც ჩემს პირველ გამოცდილებას ვერ შევადარებ ამ დეგუსტაციას, იმიტომ რომ მაშინ ასე ვთქვათ განსხვავებული მსმელი ვიყავი და ასე ვთქვათ დეგუსტაციებს ასე ვთქვათ არ ვადარებდი ეს არომატებს დიდად ვერ ვიღებდი. დღეს უფრო მეტი უნარი მაქვს ამ მხრივ. მოდით აბა ავიღოთ არომატები. მოდი ცოტა ესეთი ღვინისებური არომატი, საინტერესო არომატია ძალიან. არ არის კლასიკურად ტიპური ესე ვთქვათ ვისკის არომატი, რომელიც ცოტა ესე შოტლანდიური ვისკის არომატიც არ მოდის, უფრო სუბუქი არომატი მოდის. ცოტა მარცვლებლებიც იგრძნობა. თითქოს ბრენდისებური არომატია, ან ბრენდის გავს. შესაძლოა ისეთი ვისკები არის აქ ასე ვთქვათ გამოყენებული ამ ბლენდში, რომელიც ასე ვთქვათ ბრენდის ექსპერიმენტ კასრებში წოდებოდა, შესაძლოა ამის გავლენაც იყოს. მოკლედ ისეთი სუბუქი და არომატული ვისკია, არ არის უხეში, ცხვირს აღწევს, სპირტის მოცულობაც აქ რა თქმა უნდა 40% არის, როგორც უმრავლესობა ბლენდებში, ასე ვთქვათ, წყლის დამატება აქ რა თქმა უნდა სულაც ზედმეტი იქნება. უკვე ისეთ კონდიციაზე არის ვისკი, რომ პირდაპირ შეგიძლიათ მიირთვათ.
მოდი გადავიდეთ ახლა დაგემოვნებაზე და ალბათ გემოვნებიც. კარგი ისეთი არომატები და გემოვნები წამოვიდა. ხორბლისეული, მარცვლეული არომატები, პურის გემო და ამიტომა ცოტა პირში. ამიწყნიანა კიდეც ენა, ეხლა ცოტა ისეთი მარილიანი ვისკივით არის, ასე ვთქვათ, მინერალების არომატები წამოვიდა რაღაც. არ არის ისეთი ვისკი, აი მაგალითად ეხლა Red Label-ს რო შევადაროთ ეს ვისკი, Red Label-ის შემთხვევაში უფრო ათბობს პირს, ეს ახურებს და სობოლის არომატს ტოვებს, ამ შემთხვევაში ეს ასე არ არის, პირიქით უფრო რბილად და სუბუქად გადადის. არ არის ისეთი ტიპის ვისკი, არ არის, ასე ვთქვათ, დაბოლოებაც უხეში არ აქვს, საკმაოდ სუბუქი არის, არ წვავს პირს. კარგი ვისკი არის, კიშმიშის არომატის და ამიტომა ცოტა, ხო, აშკარად რაღაცა ღვინის ან ბრენდის გავლენა აქვს ამ ვისკის. როგორც ჩანს მიქსში გამოყენებული არის ან რაღაცა ხერესის გასრები ან შეიძლება ბრენდის გასრები რაღაცა მსგავსი იქცნობა ყოველ შემთხვევაში ნამდვილად. თვითონ J&B-ს წარმოებლები როგორც ამბობენ, ამ 52 ვისკიდან ერთი ვისკით რო გამოვაკლოთ, მაშინ მიხვდებით, რომ რაღაცა დავაკელით ამ ვისკიცო, იმდენად კომპლექსური და იმდენად ეს ვთქვათ სტანდარტიზირებული არის ეს არომატი. არ ვიცი, ამდენად სიმართლეა, მიხვდებით თუ არა ახლა რომელიმე ერთი ვისკის გამოკლებას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვთქვათ ეს მართლაც რაღაცნაირად ეს ვთქვათ დასმული აქვს ეს არომატი და ეს გემო ისეთ სტანდარტული არის, რომელიც არ შეგაცხოს, მართლაც შეიძლება ითქვას, რომ ამერიკულ გემოზე არის უფრო მეტად მოგებული და დღეს უფრო შეიძლება ითქვას, რომ ქართულ გემოზეც კი არის მოგებული საქართველოშიც ეს ვთქვათ, უფრო მეტად მე როგორც ვაკვირდები, ყოველ შემთხვევაში ჩემი სუბიექტური დაკვირვების შედეგად, უფრო მეტად რბილი ვისკები არის, ასე ვთქვათ, მეტად პოპულარული და J&B-საც გირჩევთ, მოკლედ, ვისაც რბილი ვისკები ყურთ უფრო. შეგიძლიათ J&B დააგემოვნოთ, ძალიან კარგი და რბილი ვისკი არის. ძალიან რბილი ვისკია, მოკლედ როგორც ვიცი, უმრავლესობა ვისკებისა, რაც ახლა ამაში მქონდეს, ვთქვათ, გული, რაც არის ამის, ეს არის Speyside ვისკები, რომელიც გამოირჩევა თავის ხავერდოვანი და რბილი ვისკებით ყოველთვის. და შესაბამისად Speyside-ის ვისკებზე დგას ეს ვთქვათ J&B და ეს მის არომატულ თვისებებშიც, თქმა უნდა, გემოვნურ თვისებებშიც იჩენს თავს. მოკლედ, ისეთი კარგი ვისკია, სუბუქად დასალევი, აი ყოველდღიური ვისკი, რომელსაც ასე ცოტა ჩამოისხავ, მოწრუბავ, ვთქვათ, აზედ მეტი ჩაფიქრება არ ჭირდება და სასიამოვნო ვისკი არის, კარგი არის მიქსერებში, თუნდაც ჯინჯერთან ერთად, ვისკის აუერშიც ძალიან კარგი არის, მე ამით გამიკეთებია ვისკის აუერი. მაგალითად, როდესაც Red Label-ით ვაკეთებ, იქ მაინც ეს Red Label-ის გემო უფრო მეტად მოდის ხოლმე წინ. აქ უფრო, ვთქვათ, დაბალანსებული არის და ვისკის აუერს, ის ვთქვათ, იღებ იმ ყველანაირ არომატებს, რაც კლასიკურ ვისკის აუერს უნდა ჰქონდეს, მოკლედ J&B-ით კარგი ვისკის აუერი გამოდის. შემიძლია გირჩიოთ, გააკეთოთ. მოკლედ, ეს არის ჩემი პირველი ვისკი J&B, რომელიც ის ვთქვათ, შემეყვარდა. რატო შემიყვარდა, ალბათ ეს რასაგებიც არის, პირველად როდესაც ეს ვთქვათ ვისკის ომე ხარ რაღაცა არ ვიცი კლენ ფიტიხი რო დამელია თავიდანვე პირველი ვისკი რომ ფიტიხი ყოფილიყო ან რამე რაღაცა სხვა ტიპის ვისკი ან რომელიმე კუნძულოვანი ვისკი, ალბათ ვიტყოდი რომ მორჩა ვისკი და ჩემი ურთიერთობა იქ დამთავრდა, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ძალიან ადრე ამისთვის, მაგრამ როდესაც ესეთი ტიპის ვისკის სვამ პირველად უკვე გაინტერესებს რაღაცა მეტის ვაგება გინდება და იწყებ ეს ვთქვათ მოგეწონება არომატი და შესაბამისად იწყებ ამ გაცნობიერებას და ესეც მოხდა ჩემს შემთხვევაში, კარგი დამთხოვა იყო რომ სწორედ ეს ვისკი გავსინჯე პირველად და არა რომელიმე სხვა ვისკი, რომელიც ეს ვთქვათ შემაწულებდა ვისკის და შეიძლება დიდი დრო დამჭირებოდა იმისთვის რომ მიბრუნებოდი ისევ ამ სასმელებს. ამიტომ ყოველთვის დამწყებებს ესე ფრთხილად ურჩევ ხოლმე რომელი ვისკი უნდა გასინჯონ. აქ კითხვა მექნება რომ თქვენს დაწეროთ თქვენთვის პირველი ვისკი ან ნებისმიერ სხვა სასმელი რომელიც ეს ვთქვათ გიყვართ, რომელი იყო ეს სასმელი, დავწეროთ და შევადგინოთ რაღაცა ათეული ასე ვთქვათ ვისკებისა, რომელიც უნდა ურჩიოთ დამწყებებს. მოდით აბა ერთად დავწეროთ ეს ათეული, ყველამ დაწერეთ თქვენი ვარიანტები. ვისკების შესახებ შეგიძლიათ სხვა სასმელებზეც განავრცოთ, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ დაწეროთ ბრენდის, ასე ვთქვათ, ათეული, შეგიძლიათ დაწეროთ რომის ათეული და ასე შემდეგ. მოკლედ რაც კი მოგაფიქრდებათ ეს და ერთად შევადგინოთ ეს ათეულები, შემდეგ ცალკე ვიდეოსაც მივუძღვნი ამას. ნუ დღეს ეს ვთქვათ J&B-ზე ვისაუბრეთ, მეორე ალტერნატივა იყო რომი, ამიტომ ალბათ შემდეგ ვიდეოს ჩავწერ რომზე. არ ვიცი, კვირას გავუშვებ თუ შეიძლება შუა დღეებში გავუშვა, რომელსაც შუა სამუშაო დღეს. ნახოთ, ფიქრობ რომ ეს ვთქვათ ინტენსივობასაც მოვუმატო ვიდეოების, თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? მითხარით კომენტარებში და მოკლედ ერთად შევადგინოთ ეს ვთქვათ განრიგი, მომავალი განრიგი დისტილერიის ვიდეოებისა. დღეისათვის სულ ეს იყო. გთხოვთ რომ ყველას გამოიწეროთ YouTube არხი,
მინდა რომ ავიდე ამ წლის ბოლომდე 1000 subscriber-ზე, 1000 გამომწერზე და იმედი ამას შევძლებთ და თქვენ დახმარებით პირველში ამას შევძლებთ, გამოსცემთ თქვენს მეგობრებს, ნაცნობებს, ვისაც უყვარს ასრულები, მოუწოდეთ რომ მათაც გამოიწვიონ ეს არხი, გამოზიაროთ მათაც და თქვენც ვინც გიყურებთ ხოლმე ხშირად და ასე ვთქვათ ვიდეოს მოყურებთ, მაგრამ ასე ვთქვათ გამოწერილი ჯერ კიდევ არ გაქვთ ეს არხი, გამოიწევთ ეს არხი, თუ ვიდეო მოგეწონათ დაუწეროთ ასევე ლაიქი და გავუზიაროთ თქვენს ახლობლებსაც, ასევე გამოქვაბით სხვადასხვა სოციალურ არხებში, რომელთა ბმულებს ნახავთ ვიდეოს აღწერის ქვეშ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო, აბა დროებით.